საბრობის საშტაბო სამეთაურო სტალება. სარდალი პოპონ გიბერია. თავისუფლად. ჩვენი ძირითადი ფუნქცია ტოლოგია ქართლოსია. ქართლოსია საერთოდ შედგება სამი ხანშურის ხარობს 90-ების ღაუბიცების დანაკარგები რა ძგენ დაარქვი წითელი ხვითელია რაღაცა ციფრები არ შემოძა ჯერ და შემოვა არ გასმიდი სწავლება ბატონო გველზე რომ მას ის ერთი მაინც ხონდა შეება ასპეტდანიშნულების ასეულმა იმოქმედოს აი მემარცხება რაღაც მომარცხება და მოქმედებს ძირითადი მოწინააღმდეგე ძირითად მემარცხლება დაძალები როგორც ხონდა დაგეგმილი მსგავსი სწავლება ჩვენ გავიარეთ და გაივლიან ყველა დანაყოფი, ყველა შენაერთი. მნიშვნელოვანია ის, რაც დავინახე, რომ არის დიდი ენთუზიაზმი, არის ესე იგი სამხედროებისთვის, ოფიცრებისთვის დიდი ინტერესია მათი მხრიდან, რაც მე პირადად ვაფასებ უაღრესად მნიშვნელოვნად არის ცდელობა გამოვიდნენ გარკვეული ჩარჩოებიდან. იაზროვნონ, წარმოადგინონ, გაბედულად წარმოადგინონ თავის ხედვები, დაეცადონ, დაეცვა თავის ხედვები და ვინაიდან ეს სწავლება მიმდინარეობს კომპიუტერული სიმულატორების გამოყენებით, აქ შედეგი იმ წუთში იჩენს თავს. ანუ რამდენად სწორი იყო გადაწყვეტილება თუ არასწორი გადაწყვეტილება, ამას უკვე კომპიუტერი ჩვენგან დამოკლებ იღებს. ასე რომ ეს ძალიან კარგი სკოლა არის. ჩამოყავდეს პიროვნება, როგორც გადაწყვეტილებს მიმღებათ, როგორც სწავლების ხელმძღვანელი სწავლება შევაფასებ დადებითად, გამომდინარე იქიდან, რომ პირადი შემოდგომა მოტივირებულია, პირადი შემოდგომა იცის უკვე რა უნდა გააკეთოს, აგრეთვე როგორც სწავლების ხელმძღვანელი მაქსიმალურად ვითხოვ იმ ხარვეზების გამოვლენას, რომელიც შესაძლებელია სწავლების განმავლობაში გამოჩნდეს, რაცა შემდგომში იქნას გათვალისწინებული და ეს ხარვეზი აღხული შემდგომი სწავლების უკეთესად ჩატარებისათვის.